აი ნამშრომელი. და შენი ხო არ მიდახუნე ა. რასი რა ქნა? მოდი მე ისი აღდება. ჭეშმარიტა. ისი აღდება. ჭეშმარიტა. გიორგი ბაქანაში კვეთს. აი იმიტომ გეუნებ, ასე სიტასულები არაფერს არ ატიანებ ხა. არაფერს. გამუშავდი გუშინ. აჰა, ქალბატონები მუშაობენ. აბიდი. დალიე პატა. აბა რა ვქენი რაც? აი რამე. გენაცვალე. გენაცვალეთ და გეხუტუნებ. ჟინეველებს აქ ჩამოსვლა. მე რომ აქ ჩამოსვლა მიხარია. ძალიან მიხარია. ძალიან მიყვარხართ და ძალიან პატივს ყველას რა. გენაცვალეთ და გეხუტუნებ. გაიხარე, წასვლის ვინც აქაურობას, ყურადღებას აქცევს იმ სამყაროში იმ ხალხის გზონა მოგონება იყოს. იცოცხე. ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტად აღდგა. ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტად აღდგა. ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტად აღდგა. იხარეთ, იდღეგრძელეთ. გაიხარეთ. გენაცვალეთ ყველას. ქვიჭას არ ესმის ეს ამბავი თუ რა არის საქმე აქ. ეს არ გადა. გადავდივართ. აბა გოგოებო, რავას დაგვასწროს უფალმა და მეგობრებო, გახარებული ღვთისწყალობით და ბრწყინვალე აღდგომას მერთო მრავალ მშვიდობით დავძლებოდეთ. ჩაგეთვალებთ ქალბატონო თინათინ. ღვთისმადლი და ღვთისწყალობა ნუმოშრობეთ ეს. ჩვენ ქვეყანას. ჩვენ აგერ დამაწკუთხეს. ჩვენ შვენიერ ქართველ ხალხს. აბა ეს რა ჩვენ იმერეთ ვადრეძელებთ კაცო, არ ვიხაროთ, ვიდღეგრძელოთ. გალოცულები ყოფილიყავით. ებოვში დავაჯინოთ. მრავალ მრავალს გავადე დღეს დამაცადი ახლა თუ მას. არა და იმას აკეთე შენ თქვი. აღარ უნდა მიდე. ესეთი ჭიქა ხო არც ერთი შეიძლება. არ არის ისე. მრავალს კი, რა თქმა უნდა. უი არა არა ეს გახარებულები ვიყოთ. თათრახანას უფრო იცი. მოდი რა. პასი თუ ძახია, პასი. ხო. იქ არის. და თათრახანა იქ არის დასაფლავებული? იქ მოყვ. მოდი ახლა რა, ეგ იყო სულა. აგრძელებ. გაგისხათ? დიდი პატრიარქი. იმ დიდი პატრიარქის მოგონება იყოს. ნათელი ყოფილიყოს რაო. თუ ეს არის მო, გისმენ. ეს არის ქართველი ხალხის სიყვარული არის ის ილია მეორე რო დაიმსახურა ადამიანის და ხორციელი ადამიანის სიყვარული რომელიც ჩვენ და ღმერთშოვა იყო. აუ რა. ასე რომ მოდით მოგონება ვთქვათ იმ ადამიანის ძმაო და ნათელი ყოფილიყოს ჩვენ გულებში. ცოცხალი იქნება ძმაო და ხორციელად რო ვთქვა ნათელად სათელი ყოფილიყოს. გაიხარე. გაიხარე, გაიხარე. იცოცხლე, გაიხარეთ. გაიხარეთ საყვარელო ადამიანებო. ნათელი არ დავიწყება ყოფილიყოს ამ ჩვენი. იცოცხლეთ, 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 იცოცხლეთ. დაუმკვიდროს 1000. მეტად თუ ვინმე მივა კიდე ზაზა, ზაზა ჭიქაც არიელი დალიე? ამ ცხელსისხლიანმა ხალხმა რომ მოვიგონიოთ ის კეთილი ადამიანი. გაიხარე, ამ ხელა უდიდესი ღვაწლი აქვს ჩვენი ქართული ხალხის. ჩვენი ადამიანი რომ მივა არ სერიოზული და კაი დასალები. წარა, ბრავო. ბოლო იყო ალბათ 6 გადავცემთ იაკობს. ჩვენ მტირი ვართ აქენა თორე ისინი კაი ადგილზეა წასულები ისინი უკვე ღმერთთან არიან. ნათელი ყოფილიყო ჩვენი ბესოსი და მისი სახით ყველას მოგონება ყოფილიყო და ახალგაზრდა ვაჟკაცები წასული. ჩემი თავი გონია. სულ ძალიან ადრე იყო მისი ხსოვნის სამრეწველო რო ავწიეთ დღეს ჩვენ ამ ლამაზმა ბიძაშვილებმა, მაგრამ მეს ალბათ ასე უნდოდა. ალბათ ყველაზე კარგი უნდოდა თავის უბეში, თავის გულში და გაანათოს. მოდი დაჯახი ერთი ჭიქა ავთანდილ უნდა ერთი ჭიქა, ერთი. ახლავე მაგაზე რა ვაგაცენიე. მომაძალე. ჩემი ძმის. კარდინახი წარა. კი ბატონო. ქრისტე აღდგა, მრავალს დავესწროთ. გაიხარე. მოგილოცავთ ყველას ამ უდიდეს დღესასწაულს და შეგეწიოთ უფალი ყველას ერთად, კბილად და თბილად გვამყოფოს. დღევანდელი დღის სალი და მადლი შეგვეწიოს ყველას. გაიხარე შენ შემოგევლე, გაიხარე. გაიხარე. იცოცხლე. გაიხარე. რა გააკეთა? ერთი მეფელირი გააკეთა და ეს გაკვაცული და მიდის 70 წელი. ეს რამ გააკეთებია ეს სულ. გაიხარეთ გოგოებო. და ვახტანგს რო უბერავენ ნახე. დევოჩკი. ოჩა, ოჩა. ოჯახ დევოჩკი. არა, ის უნდა მოგონება იყოს ის აი საიხარე შენ შემოგელ ქრისტე აღბია. ეს აი და დასგა უბრალოდ და ეს არის. ყველას მოგესალმებით. ისმენ გენაცვალე. მომეწი. დაგისხა? არა, დალი. გავლე მე უკვე, მე ვთქვი ეგ. შენ თქვი? გაიხარე. მამა დავითთან ერთად. გალობ ორივე მესტი. ბიდით. ვაგლებთ ნუ ვაგლებთ. აბა ვაგლებთ. ყველას კარგად კარგად ვიყოთ, გახარებულები, ბედნიერები, ესე პეტრუა ვის როცა, ვის? ყველას როცა. ეს მე დადალიოთ უდა. იხარეთ, იხარეთ. მაგარი დავინახე რომ აი. ერთი მაგრად გაგვიმარჯოს ხო? მე დადალიოთ უნდა მოგიჭახუნოთ. არა, ადალიოთ. იხარეთ, იდღეგერეთ ჩვენო გოგუებო. კაცმა რამხელა გზა გამოიარა. აგერ, ძალიან აგერ ბიძაშვილი და რამოდენიმე აბა ჰე. გაიხარე, გაიხარე. ბედნიერად გახარებულები. იცოცხლე. არა გეთ ახლა წევიდეთ. აა, რა იყო ბაცო? აბა ჰე. ესე გედი არა, მაგდენი არა. გაიხარეთ. დავლეთ ბიჭო იქა, ზედა ფიშელი ვარ ახლა, არ ახს მიყო არა. გაქვს. აბა. ამის ხარ. ყველა ცოცხალი იყო ჩემო ხუჭა, მაგრამ ერთადერთი იყო ძუძას სასაფლაოზე შემიყვანა ბაბუა ჩემო და ღვთები კოსი გადამაგორები. აი დედამიწები როგორ მახსოვს და მარტო ძუძას სასაფლაო იყო. არ იყო რა. ხო, არ იყო ნახა, არ იყო. ძუძა ხმა და მარტო და დებია ვინ გაიჩითა? ვინ გაიჩითა იცი? დემურა ხურციკი. ო, დემურა. გაიჩითა ნორსემით. კი ბრა. ნორსემით ამოვიდა ძუძას სასაფლაოზე ძმა. შენ გახსოვს. ბავშვი ვარ ბიჭო და მანქანას შემოსვლა უნდა გაიგე და ვერ ეტევა რა და გასაღები მე მომცა ბიჭო ბავშვი ვარ. გასაღები მე მომცა ძმა. რო თუ შეძლებო შულო გადააყენო მანქანა შეგიძლია კი მე ვთქარ ჩავჯექი და გახსოვს ხიტაჩის მაგნიტოფონები რო იყო ბიჭო მაგარი მაგნიტოფონები ეგ უნდა მანქანაში და პირველი კი არ დავგონე მაგნიტოფონი ჩავჯე. ოღონდ დაბალ ხმაზე. აი ეგ რა ხდება მე მაგნიტოფონი დამევასა რა. გავგონე მანქანა და წინ გამოვედი და შემოვიდა ის მანქანა. გაიხარე, გაიხარე, გისმენთ. აბა, გისმენთ, შენ შემოგვილე. არ მოდიხარ შენ? არ წამოხვალ? მე ფეხზე ვეღარ ვდგავარ ძმაო და. ატა დაანებეთ დავი მაგ სიგარეტს. წევე ისახლა. ჰე, არ არის. საიდან იყო ეს მალენკოვიჩი სადი? ამათ იმას. აბა მალე. ნახე რა ჭიქავს. ესე იკითხე, ნახეთ ეს რა არის. ეს პატა ზავთოსგან. ხო. ესე 5 წახლე ესე 70 წელს არის ეგეთო. 65 წელში ახ ისე, რა ქვია? არა, 65 65-ს რო გახდა აჩუქა მაშინ. ახლა გამოაჩინე მე ბიჭო. ამევიღე ბიჭო ახლა რა გექნა. ახლა გამოაჩინე დოქი. რა ზუმალავდი, ამას ზუმალავდი მე ბიჭო. რა ხდება? ნახე. ბაბა მადის. კი ავტონომიური რესპუბლიკა. ლელიკო, ავდიშენიშვილო გაგვიმარჯოს. ავდიშენიშვილობა გაგიმარჯოს თუ არა. მადლობა გენაცვალე, მადლობა. იხარეთ, უგეჯერეთ. გამსალად იყავით გახარებულები, მომრავლება, მოშენება ყველას. ლელა ბლასტი აიღო. ამას უყვარს ბძინები, მაგარად უყვარს, ძმაო. ამ ყველაფერი მახსოვს, როდის მოდიოდა, როდის რა, რაფერ, რანაირად დედა ჩემის შვილს პიცა ვარ, ძმაო. სისუ და ხოცი ხარ ჩვენი ძმაო. შენთვის ყველგან არის კარები ღია ძმაო, შენ მადლობა ძმაო, მადლობა. თუ კიდე რამეს მეისურებთ, აგე სახლის შარმას მეისურებთ. ეგანა ადგილების მეტი რა გვაქვს ამას. რა თუ ვის გაუყვია ჩემი და ამისი კაცველი შენ გენაცვალე ძმაო, გაუმარჯოს. გენაცვალე, გენაცვალე. ირაკლის თავადობის ყველას გაუმარჯოს. გენაცვალე. მანდილოსნებო. მანდილოსნებო. მე და რა ყავ? არა, ვერ ამევინაცვალე. მანდილოსნებო, ჰე, ჰე. ყველას გაუმარჯოს. ყველას გაუმარჯოს. ყველას გაუმარჯოს, აბა რა. ეტიკოს დაგილოცა, შემოგივლე. დაიკოს დაგილოცა. მაიკო! მანდილოსნებს დაგლოცავთ ყველას, ხალხო. ჩემო ირაკლი, ისევ და ისევ დედა ჩვენები ზიდება ვთქვა, დათელი. არა ის მიცოცხლე რა შენ. რა ვიცი. მაია გისმენთ. აბა მაიკო. და მოვიხედე. მოდი მე ისე გაგვიშვი, მაგრამ რა ვაიმე კონიაკი ვიცვა. დააჭიდეთ, არ ვიცი.